ხო, ჩემთვის ეს გამოსვლა ერთის პრიო პოლიტიკურად მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო, იმიტომ რომ მსგავსი პრეცედენტი აქამდე არ ყოფილა და ცალსახად უკვე პოზიტიური შეიძლება დაერქვას იმას, რომ მინისტრი მიდის პარლამენტში და პასუხობს კრიტიკულ მწვავე შეკითხვებს. მინისტრის გამოსვლაში შინაარსობრივად სამწუხაროდ მე ბოლომდე აღარ მემიდევნებია თოყრემ, მაგრამ ძირითადად ნაწილი რაზეც იყო, აქ შეიძლება დაიყოს რამდენიმე შეიძლება გამოიყოს რამდენიმე მიმართულება აქაც. ერთია, რომ მინისტრი პასუხისმგებლობით საუბრობს რეალურად არსებულ ვითარებაზე, სამართლებრივ ვითარებაზე, მათ შორის სამართლებრივ სისტემაში არსებულ პრობლემებს და გამოწვევებზე და უშუალოდ როდესაც კითხვები შეეხებოდა და მინისტრის პასუხები შეეხებოდა 12 მაისის მოვლენებს, აქაც მინისტრი საუბრობს იმ ლეგიტიმურ მიზანზე, რაზეც პრინციპში დავა არ არის, ხომ? ლეგიტიმური მიზანი არის ნარკოტიკების გასაღების წინააღმდეგ ბრძოლა და ამ ლეგიტიმურ მიზანზე ცხადია, ყველა თანხმდებით, არ არსებობს აქ რაღაც განსხვავებული მოსაზრება და სწორედ აქ უნდა ვიყოთ ჩვენ ფხიზლად ამ ლეგიტიმური მიზნის მიღმა, როგორ მოქმედებს სამართლებრივი სისტემა და როგორი პასუხები ჰქონდა აქ უკვე მინისტრს. ერთია, რომ თვითონ სამართლებრივადაც რთულია ვიდაოთ იმაზე, კონკრეტულ კლუბში არ უნდა შესულიყო მაგალითად პოლიცია, ეს ძალიან რთულია, როდესაც სასამართლოს განჩინება არსებობდა ამაზე, მაგრამ ჩვენ ვერ მოვისმინეთ შეკითხვები მაგალითად ამ ძალით, ასეთი მასშტაბებით და აღჭურვილობით, ამ ძალის დემონსტრირებაც შეიძლება დაერქვას ამას, რატო იყო საჭირო მაშინ, როცა კლუბში არ დადის მოძალადე ადამიანები, ყოველ შემთხვევაში ამისი რაღაც განსაკუთრებული სამხედრო არ არსებობს და იქ ვიღაცისგან ან ერთმანეთისგან დაცვის ესეთი ინტენსიური ინტერესი შეიძლება არ არსებობდეს. მეორე, უშუალოდ იმ დროს რატო მოხდა შესვლა, მაშინ როცა მინისტრმა თავად განაცხადა, რომ ჩვენ დაინტერესება იყო არა კონკრეტული ადამიანები და კონკრეტული მაგალითად ნარკოტიკის შესაძლო გამსაღებლები, არამედ კლუბების ინფრასტრუქტურა, რომლის შემოწმებაც პრინციპში სხვა დროსაც შესაძლებელი იყო. და სხვა საშუალებებით. ხო, ნუ საშუალებებით, ახლა ჩვენ ამ ღონისძიებას მინისტრი არქმევს ჩხრეკას და ჩხრეკის გარეშე პრინციპში შეუძლებელია ამ დროს ინფრასტრუქტურის სხვა გარემოს შემოწმება და შესაძლო საჭირო ინფორმაციის მოპოვება, მაგრამ ფორმებზე არის აქ საუბარი. მინისტრს ასევე არუსაუბრია უკვე ყოველთვის მე ვერ მოვისმინე საკმარისი განმარტებები იმასთან დაკავშირებით, თუ გარეთ რახდებოდა ამ პროცესში და ეს ორი ეტაპი ერთმანეთს გამონა გამიჩნდა. ერთია, რომ პოლიცია შიგნით მყოფ ადამიანებს შეიძლება მართლაც თავოზიანად ეპყრობოდა და იქ არავით არიან ძალადობა თუ ძალის გადამეტებას ადგილი არ ქონია, მაგრამ გარეთ ძალიან ნათელი იყო, რომ პოლიციას მიზანი ჰქონდა, რომ მუხტი ჩაეხშო ადამიანებს. ამ მუხტის ჩახშობას ვერ ვიტყვით, რომ რაღაც განსაკუთრებული აგრესიით ცდილობდა სამართლმსაჯულო სისტემა, მაგრამ ძალიან მიმართულად შესაძლო აქტიური ადამიანები დააკავა პოლიციამ, გადაიყვანეს ისინი იზოლატორში და ნუ გასაგებია, რომ მეორე დღესვე გამოუშვეს, მაგრამ ფორმალურადაც უკვე ხო ესეთ დაკავების მექანიზმი რამდენად სწორი იყო, არ ვიცი, და ეს მექანიზმი სხვათაშორის როგორც ჩანს უკვე მოფიქრებული პრაქტიკა, იმიტომ რომ გუშინაც გამეორდა ეს მექანიზმი, ოღონდ უკვე თქვათ სხვა მხარეს ადამიანების მიმართ, როცა ეს ადამიანები ჩვენ იდეოლოგიაზე და იდეებზე არ საუბრობთ, მაგრამ აფიქსირებდნენ შვიდად პოზიციას და ამ დროს ხდებოდა მათი დაკავება. აქ ნებისმიერ ვითარებაში ეს პრობლემა არის, პოლიციის მხრიდან მის მიმართაც არ უნდა იყოს ეს გამოყენებული, ესეთი პრაქტიკის დანერგვა უკვე არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ როდის როგორ გამოიყენებს სამართლმსაჯულო სისტემა ამ მექანიზმს ჩვენ არ ვიცით და ეს პრობლემა არის. შინაგან სამინისტროს პასუხისმგებლობა ცხადია ბევრად დიდია და დღეს მინისტრის პოზიციაში ეს აღიარება ერთგვარი მოხდა იმის, რომ არსებობს უნდობლობა საზოგადოებაში და ნებისმიერ დროს ესეთი ძალის, ესეთი მასშტაბური ძალის დემონსტრირება ბუნებრივად აღძრავს რაღაც პროტესტს საზოგადოებაში. აქ უკვე მნიშვნელოვანი არის შემდგომი ნაბიჯები როგორი იქნება და აი ამ ესეთ განწყობებს, ესეთ წინააღმდეგობრივ დამოკიდებულებას მოქალაქეების მხრიდან რა პასუხებს შეაგებებს არა მარტო სამართლმსაჯულო სისტემა, ზოგადად სახელმწიფო და აქ არის მართლაც მთლიანი ხელისუფლების როლი და პასუხისმგებლობა არის აქ, რომ გარკვეულად ეს ნდობა აღდგეს და ნდობას მაგალითად რეიდებით და ძალის ამგვარი დემონსტრირებით ნამდვილად ვერ აღდგენთ, სხვანაირი მიდგომები საჭიროა. თქვენ შეგიძლიათ მაინც